მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ტარო მაწვდის კონკრეტული ადამიანის ცხოვრებას. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვინც ახლა მიყურებთ. ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ, მიყურეთ და დავიწყოთ ტაროს საჯარო გაშლა. ეს არის ორაკული ლენორმანის, თქვენ სინაშია ლენორმანის ორაკული, აი ასეთი. მინდა აღვნიშნო, რომ აი ეს ორაკული ყოველთვის კარგ ინფორმაციას მაწვდის ხოლმე. კეთილი ორაკულია, მე ასე შევარქვი, კეთილი ორაკული. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასე თემაზე. რა მოიჩქარეს თქვენკენ, რა მოიჩქარეს თქვენკენ უახლოეს 7 დღეში. აი ეს 7 დღე, ეს ერთი კვირა, ხო? რითი იქნება აღსანიშნავი თქვენთვის? პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. რა მოიჩქარეს თქვენკენ? აბა ნახოთ. ორაკული გაიშლება ორ ვარიანტად. ამბობენ, რომ ორაკული არ ტყუისო. ნახოთ აბა, თითოეული არკანი შეიცავს რაღაც ინფორმაციას. და ნახოთ აბა, რა ინფორმაცია ამოვა თქვენთვის, ჯერ პირველი ვარიანტისთვის ნახოთ, რა ინფორმაცია ამოვა თქვენთვის. უახლოესი 7 დღის პროგნოზი, რა მოიჩქარეს თქვენკენ ამ 7 დღეში, რითი იქნება აღსანიშნავი ეს 7 დღე თქვენთვის. აბა ნახოთ. პირველი ვარიანტისთვის. თქვენი სიხარული, აი ამ სიტუაციაში, რა სიტუაციაში სიმყოფებით, კარგად გრძნობთ თავს, გაწონასწორებული ხართ, თქვენზე მუშაობს აი ეს სიტუაცია, თუმცა რა ვუყოთ აი ამას, ამას რა გავუკეთო ამას მე. ეს არის ვალეტის ყვავი, რომელიც არის ცრუ, ცრუ ადამიანი, რომელიც გაჩვენებთ თავს ისე თითქოს აი თქვენია, თითქოს უყარხარ, თითქოს გიждდება თქვენზე. ვერ დავმალე, ვერ დავმალე. თუმცა მომწონს თქვენი ეს რაღაც ესეთი თქვენი მხიარული განწყობა, რამდენი ხანიც ხართ ამ პიროვნებასთან, ყოველ შემთხვევაში კარგად გრძნობთ თავს. შეიძლება გიღირთ ეს ურთიერთობა, შეიძლება თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ასეთი სიტუაცია, იტყუებთ თავს, მაგრამ მოგწონთ ეს სიტუაცია და ხართ. ესეთი ურთიერთობებიც არსებობს. ვნახოთ აბა, შემდეგ პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები ამ უახლოესი 7 დღის. 7-იანის ხმლები. 7-იანის ხმლები, ჩემო კარგო, ეს არის არკანი. ენერგოვამპირიზმს აქვს ადგილი ვიღაცის მხრიდან. მესიჯი მოდის თქვენკენ და აი ეს მესიჯი იხსნება, იხსნება და კითხულობთ რაღაცა ინფორმაციას, რომელიც მაინც და მაინც არ მოგწონთ. ეს არის ენერგოვამპირი, თქვენგან მიაქვთ, თქვენგან მიაქვს აი ვიღაცას, აი ამ ინფორმაციით ენერგია თქვენგან მიაქვს. ის იკვებება თქვენი ენერგიით. გესმით? აბა შემდეგ ვნახოთ კიდევ არ დამთავრებულა. 7 დღის პროგნოზი, რა მოიჩქარეს თქვენკენ? რა მოიჩქარეს თქვენკენ? გზის გასაყარზე დგახართ, ჩემო კარგო, თქვენ რაღაცა გზების გაყოფა ჩანს. სავარაუდოდ ეს რაღაცა ამ ურთიერთობას უნდა ეხებოდეს. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ, რა მოიჩქარეს თქვენკენ, ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები. ჯერჯერობით ვერ მივადექი რაღაც იმ პოზიტიურ ასპექტებამდე და ჯერ კიდევ ვკითხულობ რაღაც უფრო ნეგატიურ ასპექტებს. გზის გასაყარი, თითქოს ადამიანთან დაშორება, თითქოს რაღაცა სიტუაციასთან დაშორება ჩანს. ამასთან ერთად კიდევ რაღაცა ახალი ამბავი მოდის. შეიძლება აი ამ ამბავმა გამოიწვიოს აი ეს თქვენი დაშორება, თქვენი გზების გაყოფა, რომელ გზაზე წახვალთ, ну, ეს უკვე თქვენი ასარჩევია. და აი აქ ჩანხართ თქვენ. ეს ეხება ქალბატონს. ეს ეხება 2 პლუს 2, ეს არის 4, 4-იანი ციფრი 4, რომელიც გაწონასწორებულობა, ჰარმონიზაცია, რაღაცა გაწონასწორება ხდება. თითქოს
მიზეზ შედეგობრივი სიტუაცია დგება თქვენს ცხოვრებაში. აი ესეა საჭირო, გესმით? ეს სიტუაცია თითქოს აი ესე უნდა დამთავრებულიყო. აი ესეთი გაგრძელება უნდა ქონოდა ამ სიტუაციას. სხვანაირად არ შეიძლებოდა. თქვენ ამაზე ინფორმაცია უკვე გექნებოდა თქვენცნობიერად. თქვენ ამას ინტუიციურად უკვე ხვდებოდით, რომ ასე მოხდებოდა. თუმცა იტყუებდით თავს, იმიტომ რომ თქვენ ეს გინდოდათ, გესმით? თქვენ ეს გინდოდათ, რომ ესე მომხდარიყო. თქვენ თორე იმის ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ თქვენ ტყუვდებოდით. არა, თქვენ იტყუებდით თავს. იმიტომ რომ ყველამ ვიცით ჩვენ რა სიტუაციაშიც ვყოფთ ცხვირს და რა სიტუაციაშიც ვყოფთ ფეხს, ხო? და რა სიტუაციაშიც ვიძირებით და ვცხოვრობთ. ყოველთვის ვიცით ჩვენ რა ეს როგორ განვითარდება, საით მიდის, საით მიგვაქანებს ეს სიტუაცია. თქვენ თქვენი ნებით ხართ ამ სიტუაციაში, მინდა გითხრათ. მაგრამ მიცით რა არის, ხართ, მაგრამ თითქოს აი ეს თქვენი მფარველი ანგელოზი თუ თქვენი მფარველი რაღაც ენერგიები მაინც სხვა გზით, თქვენ მფარველი ენერგიებს სხვა გზით მიყავხართ. არ დაგვიმთავრები ამ შვიდ დღეზე საუბარი, ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები. ისევ და ისევ ამოვიდა, მოკლედ ვერ აი ეს ვერ ავცდი ამას. მოკლედ მთავრდება რა, ვერ შევალ ამაზე, ვერანაირად ვერ შევალ ამაზე ეს ურთიერთობა და საბოლოოდ ამოვიდა კიდევაც ეს. მოკლედ მთავრდება ეს ურთიერთობა. ყველა ვარიანტში მთავრდება. და ვნახოთ აბა რა პოზიტიური ასპექტები ჩანს და რა ნეგატიური კიდევ. კარგით ხა. ახსენებ კიდევ ნეგატიურს, აბა იქნებ გრძელდება. აი ჩემოკარგო. როგორც იქნა, დაიძრა პოზიტივი, ძალიან კარგი პოზიტივი, ისეთი კარგი პოზიტივი, რომ საერთოდ გადახურავს აი ამ ნეგატივს და მოდით ეს ჩვენ დავხუროთ, ხო? ეს არ გვინდა, არც ის არ გვინდა, მოდით ეს იყოს. აი გადახურავს აი ამ ყველაფერ ნეგატივს, აი ეს თქვენი პოზიტივი, რაღაცა კარგი ამბავის აი ნიშნები ჩანს, აი ამ შვიდ დღეში, რომელიც თქვენს წინ არის, რომელიც მოდის ეს კვირა. ფაქტიურად უკვე დაიწყო, დღეს ორშაბათია და აი ამ კვირაში, ესე იგი, მოიჩქარეს რაღაც ძალიან ძალიან კარგი. შეიძლება ეს აისახოს თქვენს კარიერა ბიზნესზე, შეიძლება ეს აისახოს თქვენს პირად ცხოვრებაზე. ყოველ შემთხვევაში აქ ჩანს როგორც კარიერული მიმართულებით წარმატება, ასევე პირად ცხოვრებაშიც წარმატება. კაროლის მეფე. ესა მეფის მონეტები. ჩანს ძალიან ძალიან კარგი შემდგარი პიროვნება, სერიოზული ადამიანი, რომელსაც შეგიძლიათ დაეხნოთ, დაუჯეროთ და აი შეგიძლიათ იერთგულოთ და აი თქვენი მეგობარი, ნამდვილი. და თუ ეს პიროვნება გახდება თქვენი მეუღლე, თქვენ შეიძლება ჩათვალოთ თქვენი თავი აი ყველაზე ბედნიერ ქალად, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე კარგი მეუღლე. გესმით? აი ეს მამაკაცი. მოდით ნახოთ აბა რა პერსპექტივა აქვს ამ მამაკაცთან თქვენს ურთიერთობას, დიდება უფალს, ნახეთ. ამ შეკითხვასთან დაკავშირებით ამოვიდა აი ესეთი ორი ძალიან ძალიან მაგარი ყველაზე უბედნიერესი არკანები, რაც კი შეიძლება არსებობდეს ორაკულში. ესე იგი, აი ის ნეგატივი რომ დავიწყე, ის შეცვალა აი ამ პოზიტივმა, ამისი ჩანასახი ჩანს უკვე, აი ამ კვირას. აი ეს მოიჩქარის თქვენკენ, აი ამ კვირაში აი ეს ინფორმაცია მოიჩქარის, შემოკარგებო. მინდა დასკრინოთ აი ეს ორი არკანი თქვენთან მიმართებაში, როგორც პროგრამა, რომელიც დაგეხმარებათ თქვენ, რომ აი ასე წარიმართოს თქვენი ცხოვრება. არა მარტო ამ კვირაში, არამედ შემდეგაც დაეხმაროს აი ეს პროგრამა თქვენი ცხოვრების გაბედნიერებას, გაპოზიტიურებას, რომ მეტი პოზიტივი შემოვიდეს როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე პირად საკითხებში. ასეთი იყო პირველი ვარიანტის პროგნოზი. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ თუ რა მოიჩქარეს აი ამ კვირაში, ამ უახლოეს შვიდ დღეში თქვენკენ, რა მოიჩქარეს, რა ნეგატიური და რა პოზიტიური ასპექტები, რისთვის უნდა იყოთ მზად.
რისთვის უნდა იყოთ მზად? მეორე ვარიანტისთვის, რა მოიჩქარეს თქვენკენ? რა პოზიტიური და რა ნეგატიური ასპექტები მოიჩქარეს თქვენკენ? დაიწყო ნეგატივით. ესე იგი, აქ ჩანს ხმლების პაჟი მამაკაცის მხრიდან. მოჩანს რაღაც თითქოს დასრულება, რაღაც გასუფთავება, რაღაცა სივრცის, ენერგეტიკული სივრცის გასუფთავება, რომელიც ეხება აი ამას, ურთიერთობას, მამაკაცთან ურთიერთობას. ეს სივრცე უნდა გასუფთავდეს, ძალიან არის რაღაც ენერგეტიკულად დაბინძურებული. პირდაპირ მოითხოვს, რომ გასუფთავდეს ეს, რაღაც გადაიხედოს თითქოს ეს ურთიერთობა, გესმით? ეს ურთიერთობა გადაიხედოს. აგრეთვე 11, 1 პლუს 1 გვაძლევს 2-ს და ეს 2 ნიშნავს დუალობას. თქვენ ჩანხართ გაორებული, რაღაც ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ, რა გზას დაადგეთ, რომელი ვარიანტი აირჩიოთ თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ისეთი პერიოდი დგას ახლა თქვენ ცხოვრებაში. კიდე ვაგრძელებ ახლა, რა მოიჩქარის აი ამ ერთ კვირაში, რა მოიჩქარის? რა მოიჩქარის თქვენ? თქვენ გახართ აი ამ უსიამოვნების პირისპირ, აი ამ ნეგატივის პირისპირ, ხო ხედავთ? აი თქვენი ყურებით რაღაცა პროცესი ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაც უნდა გავიდეს თქვენგან, გესმით? რაც არის გამსვლელი. ეს არ იქნება უმტკივნეულო, მინდა გითხრათ თქვენთვის. ეს იქნება ემოციური გარღვევა თქვენთვის. მაგრამ აქვე გეტყვით, რომ რაც მთავრდება ჩვენ ცხოვრებაში, იქვე იწყება ახალიც, ხო? ამიტომ თქვენ უნდა იფიქროთ ახლა, რომ ეს თუ დამთავრდება, აუცილებლად რაღაცა დაიწყება. ხომ გესმით? აუცილებლად რაღაცა დაიწყება და მოდით ახლა ვნახოთ, რა იწყება. რა მოიჩქარეს თქვენკენ? აშკარად რაღაცა მთავრდება, რომელიც ძალიან გწინთ. ნახოთ, რა იწყება. აი, არაყოვნებს ინფორმაცია და გაწვდით ასეთ ინფორმაციას. იწყება რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები, ეს არის თქვენი მონდომება და ეს არის საიდუმლო, ასე ვთქვათ, ბურატინოს გასაღები, ოქროს გასაღები, რომელიც აღებს რაღაცა, გასაღებს, კარებს და მის მიღმა არის ჯადოსნური სამყარო. აი ამ კარების მიღმა თქვენთვის არის მართლაც რაღაცა ბედნიერება, დამალული ბედნიერება, სიკეთე, სიხარული და აი ეს შესაძლებლობა, აი ეს საშუალება არის თქვენს ხელთ. აი ამ ბედს როიტყვენ, თქვენ თვითონ ჭედავთ, გესმით? თქვენ თვითონ უნდა გამოჭედოთ ეს ბედი თქვენი უნარებით, თქვენი გონებით, თქვენი ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმით. რაც მოხდა, მოხდა. რას იზავთ? გაუშვით თავის გზაზე, ეს იყო წამსვლელი და გაუშვით. სამყარო მასე მოინდომა, რომ თქვენ უფრო დაკვირებული ყოფილიყავით, შემდეგ უფრო ჭკვიანური ნაბიჯები გადაგედგათ და გაქვთ შანსი, რომ გადადგათ ნაბიჯი და გადადგით. გადადგით ნაბიჯი. თქვენ გაქვთ ამისი რესურსები, ამისი პოტენციალი, რომ თქვენ ეს როიტყვენ შეხსნათ აი ეს კარები რაღაცა ბედნიერებისკენ და ეს გასაღები კი თქვენს გონებაშია და თქვენს აზროვნებაში, როგორ უნდა მოიქცეთ. საკრალური ციფრი 3 პლუს 3 6, 6-იანი, რომელიც მატერიალურ დონეზე დედამიწიდან აი ეს ენერგია გიმაგრებთ ზურგს, ასე ვთქვათ, დედამიწის მიწის ენერგია, მიწის ენერგია, მატერიალური ენერგია თქვენ გამაგრებთ, გამყარებთ, ასე თქვენს ნიადაგზე მყარად დგეხართ. ასე რომ ხელშეწყობა გაქვთ დედამიწის მხრიდან, მიწის ენერგიები, მატერიალური ენერგიები. შემდეგ ვნახოთ ამის შემდეგ როგორ გაგრძელდება, რასასწაულია, რა მოიჩქარეს თქვენკენ? ბედი. ბედი, ეს არის ცხრიანის თასები, თქვენი კმაყოფილება ჩანს ყველა დონეზე, სასწაულია. მაგრამ რა არის იცით, მოიჩქარის კი ბატონო, ეს არის დაკავშირებული ფუძესთან, უძრავ ქონებასთან, სახლთან, ოჯახთან, ოჯახთან. არ არის გამორიცხული დიდი პერსპექტივა, რომ თქვენ დაოჯახდეთ, გაბედნიერდეთ. ან მეორე ვარიანტიც არის, რომ რაღაცა უძრავი ქონების ყიდვის პერსპექტივა ჩანს თქვენთვის, უძრავი ქონების. აბა შემდეგ ვნახოთ, ეს უკვე ცდება. ცდება თქვენს ერთ კვირას. აბა ვნახოთ.
სტაბილურობა, სტაბილურობა მოიჩქარით თქვენგან ბედნიერება, რომელიც იქნება სტაბილური ბედნიერება, გესმით? თქვენთვის იქნება რაღაცა სტაბილური ბედნიერება დღის გზაზე, დღის გზაზე გაირკვევა ეს ყველაფერი. ექვსიანის ხმლები აქ ამოდის, მიგრაცია. არ არის გამორიცხული, რომ მიგრაცია მოხდეს, ან შეიცვალოთ საცხოვრებელი ადგილი, ან სხვა ქვეყანაში გადახვიდეთ დროებით. აი მოკლედ, აი შეცვლა ხდება, გესმით? რაღაცა თქვენი ცხოვრებისეული სიტუაციის შეცვლა. და აი ეს, ხო? ეს, აბა მოდით რას მოგიტანთ, ეს ბარემ ესეც ამოვიღოთ. ეს მოგიტანთ, აი ჩემო კარგო, ნახეთ, ამოვიდა აქ ინფორმაცია, რომელიც ჯერ არ იხსნება, მაგრამ ეს ინფორმაცია შეიცავს სინათლეს, კმაყოფილებას, სინათლე ცეცხლის ალი, როგორც სხვა დროსაც მითქვამს თქვენთვის, ეს არის ყოველგვარი ნეგატივის გამასუფთავებელი, სანთლის ალი. ნეგატივს ასუფთავებს, სივრცეს უფრო კრისტალურს ხდის, უფრო სუფთას ხდის, უფრო ნათელს ხდის, ხო? ათიანი მონეტები მოიაზრება, რაღაც თითქოს ეს არის მემკვიდრული, თითქოს მემკვიდრეობით შეიძლება მემკვიდრეობით გადმოგეცეთ რაღაცა უძრავი ქონება, ესეც მოიაზრება ამ არკანში, მემკვიდრეობით რაღაცა ქონების შეძენა. მოკლედ, ყოველ შემთხვევაში ეს არის თქვენი კმაყოფილება, გესმით? რაც გამოიწვევს თქვენს კმაყოფილებას. აი ესეთი ინფორმაცია მოგვაწოდა ჩვენ ლენორმანმა. ესე იგი, უახლოესი 7 დღის პროგნოზი. და რო ორაკული გაიშალა თქვენთვის ორ ვარიანტად, ესე იგი პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები, რისთვის უნდა იყოთ მზად. მეორე ვარიანტიდან შემიძლია თავისუფლად გაჩვენოთ წარმატებული არკანების კომბინაცია, რომელმაც უნდა იმუშაოს თქვენთან ერთად, თქვენთან მიმართებაში, უფრო სწორად, აი ეს მოიჩქარის, შემოკარგო, მოიჩქარის, ესე იგი რა? აი ესე, თანმიმდევრობით დავაღენო, ეს დავალაგებ, რომ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. ეს არის ერთგვარი პროგრამა. დასკრინეთ, შეინახეთ და ეს დაგეხმარებათ თქვენ, გარდა იმისა, რომ თქვენი გონებით, თქვენი აზროვნებით გადადგავთ სწორ ნაბიჯებს, ეს პროგრამაც წაგეხმარებათ თქვენ და მოგცემთ, ასე ვთქვათ, კომპასის ფუნქციას შეასრულებს, კომპასის ფუნქციას თქვენ ცხოვრებაში და მიმართულებას მოგცემთ, რომ აი ამ დროს ასე მოიქცეთ, ამ დროს ასე მოიქცეთ. მოკლედ, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, საჯარო გაშლა, და თქვენ წინაშე იყო, ნახეთ, გავაჩერე, აჩეხვა და დადგა ისევ აი ეს გასაღები. და ეს იყოს ჩემთვისაც, თქვენთვისაც აი ესეთი ბედნიერების კარტი იყოს, აი ამ ერთ კვირაში ჩვენთვის ყველასთვის იყოს აი ეს როგორც აი გზამკვლევი, აი ეს არკანი იყოს ჩვენთვის ესეთი გზამკვლევი, ოქროს გასაღები, რომელიც ჩვენს გონებაშია, ჩვენი გონებით უნდა ვისარგებლოთ და გადავდგათ სწორი ნაბიჯები. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ტაროსა და თქვენ შორის, აგრეთვე ტაროსთვის, რომ უფრო უკეთესად იმუშაოს თქვენთვის და სწორი ინფორმაციები მოგვაწოდოს, და ტაროს არხის წარმატებისთვის და ჩემთვის, რა თქმა უნდა, სამოტივაციოდ, თქვენი მოწონება, თქვენი თითოეული მოწონება ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამიმესიჯეთ, მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ თქვენთვის დრო, საათი და პერსონალურად გაიშლება თქვენთვის ტაროს კარტი. ინდივიდუალურად თქვენს მიერ დასმულ შეკითხვებზე თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული და ამავე დროს შეიარაღებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს აი ეს ერთი კვირა, რომელიც ჩვენს წინ არის და რომელიც აი ესე
რომლიდანაც მოდის აი ეს ჩქარობს ჩვენკენ აი ეს პოზიტივი, აი ეს ბედნიერება. მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.